რელიგიური ორგანიზაციების პასუხი არასამთავრობო სექტორის ნაწილს რამდენიმე რელიგიური კონფესია შეიკრიბა და განაცხადეს, რომ ბოლო პერიოდში მიზანმიმართულად მიმდინარეობს იმაზე საუბარი, თითქოს რელიგიათა სახელმწიფო სააგენტო მათზე ძოლას ახორციელებს. საუბარი ადამიანის უფლებათა და მონიტორინგის ცენტრისა და ქართველ მუსლიმთა კავშირის მიერ გაკეთებულ განცხადებებზე, რაზე დაყრდნობითაც საუბრობს ქართველ მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარე და IMS-ის წარმომადგენელი ხელისუფლების მხრიდან რელიგიურ ორგანიზაციებზე ზეწოლის ფაქტებსა და ასევე როგორია რელიგიური კონფესიების ლიდერების პოზიცია. ნახეთ გენო სიყმაშვილისა და სერგი ბარამიძის რეპორტაჟი. ბოლო თვის განმავლობაში ძალიან ბევრმა იტაცა ეს თემა და უბრალოდ შეურაცხყოფილად ვიგრძენით, მე პირადად ებრაელთა სახელით ლაპარაკობ. თავირო, ესე იგი ვიღაცა გვაკონტროლებს ჩვენ თუ მე და ვართ ვიღაცის მარიონეტები. ამიტომ საქართველოს მუსლიმთა სამმართველოს, საქართველოს საპატრიარქოს, სომეხთა მართლმადიდებელი ეკლესიის, ლათინ კათოლიკეთა ეკლესიის, ევანგელურ ბაპტისტური ეკლესიის, საქართველოში იეზიდთა სასულიერო საბჭოსა და ებრაელთა კავშირის წარმომადგენლები ერთ ჭერქვეშ ერთი მიზნით შეიკრიბნენ. რელიგიური კონფესიების სასულიერო ლიდერებმა ჟურნალისტებსა და საზოგადოებას სათითაოდ მიმართეს და თქვეს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი მათ შეურაცხყოფას აყენებს იმის განცხადებით, რომ კონფესიებს ხელისუფლება აკონტროლებს. თვითონ ჰქონდა ლაპარაკი ბატონ ტარიელ ნაკაიძესთან, რომელმაც პირველად გააჟღერა ეს წინადადება, რომ რელიგიის სააგენტო შეიქმნა, იმიტომ რომ მართოს რელიგიური კონფესიები. მან ხაზგასმით მითხრა, რომ იგი ამ შემთხვევაში გულისხმობდა მხოლოდ მუსულმანურ თემს, რის შემდეგ მე მას ვთხოვე, რომ ამის მერე ყოველთვის დაეზუსტებინა თუ რას გულისხმობდა, რათა არ ყოფილიყო. შეიძლება მუსულმან თემში, შეიძლება ებრაულ თემში რაღაცა გაუგებრობები ერთმანეთში გვაქვს, მაგრამ ჩვენ არა ვართ, ჩვენ მივიცავთ, რომ ჩვენი შიდა პრობლემები არ გავიტანოთ გარეთ. უფრო კონკრეტულად საქმე არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენლის განცხადებას ეხება. თამთა მიქელაძე ამბობს, რომ საქართველოში მოღვაწე რელიგიურ კონფესიებს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო მართავს. მართვა ფინანსური სისტემით ხორციელდება. მაგალითად კი მოჰყავს ის, რომ მუსლიმთა სამმართველოს სასულიერო პირების 75% ხელფას სწორედ სახელმწიფო სააგენტო უხდის. არც ერთი მიმდინარე პრობლემა არსებითად სააგენტოს არ გადაუწყვეტია. ერთადერთი სააგენტომ რაც გააკეთა, ეს არის დაფინანსების სისტემის ამუშავება, რომელიც არაზიანის ანაზღაურება, არამედ პირდაპირ სუბსიდირება რელიგიურ ორგანიზაციების, რომელსაც ის დისკრიმინაციულად მხოლოდ 4 რელიგიურ ორგანიზაციას აძლევს. თუმცა მიქელაძე ერთადერთი არაა, რომელსაც სასულიერო ლიდერები აკრიტიკებენ. დღევანდელ შეხვედრაზე სასულიერო პირებმა ქართველ მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარე ტარიელ ნაკაიძე ახსენეს. ნაკაიძეც რელიგიის აგენტოს გაუქმებას მოითხოვს. დღევანდელ შეხვედრაზე ქართველი მუსლიმების სახელით სრულიად საქართველოს შეიხმა ისაუბრა. მან ნაკაიძეს მუსლიმი თემის წევრი, თუმცა განდგომილი უწოდა. რაც შეეხება იმას, რომ ეს ორგანო ჩვენ გვაკონტროლებს, მუსლიმთა სახელით სრულიად პასუხისმგებლობით გიცხადებთ, რომ ჩემს ორგანიზაციაში სასულიერო პირების დანიშნაში სააგენტო არ ერევა. რაც შეეხება ნაკაიძეს, მას ვუყურებთ როგორც ჩვენი წევრის თემს, განათლებულს და ისევე როგორც სხვას, მასაც შეუძლია კონდეს განსხვავებული აზრი. ამიტომ კითხვას ვსვამ, ერთი ადამიანის აზრი უფრო მნიშვნელოვანია თუ 400 სასულიერო პირის? ვინ არის ტარიელ ნაკაიძე, როგორ უყურებთ როგორც რელიგიური ლიდერი ხო ამ შემთხვევაში, როგორ უყურებს ამ პიროვნებას და რას ემსახურება მის განცხადებებში? ბახან, მე ჯესამის ჩემი ინფორმაციით ის არ არის რელიგიური საბჭოს წევრი. თავად ტარიელ ნაკაიძე კი თავს რელიგიურ ლიდერად მიიჩნევს და აცხადებს, რომ თავად საუბრობს მუსლიმების სახელით. ქართველ მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარე ამბობს, რომ რელიგიის სახელმწიფო სააგენტოს მხრიდან მათ თემში ჩარევა სხვადასხვა კუთხით გამოიხატა. აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ჩატარდა ძალიან საფუძვლიანი კვლევა, შეგიძლიათ გაეცნოთ ამ კვლევას, სადაც ძალიან ბევრი ფაქტი არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ზოგადად საქართველოში სააგენტოს საქმიანობა რას ეხება და რას ახის ნეგატიური როლი აქვს ვიდრე პოზიტიური. ქართველ მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარისთვის პასუხის გაცემას ბრალდებების უსაფუძვლობიდან გამომდინარე საჭიროდ არ მიიჩნევს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს თავმჯდომარე. საერთოდ განსხვავებული პოზიცია მოვისმენთ დღეს ერთ-ერთი სულიერი ლიდერისგან, მუსლიმი თემისგან, თვალსები ბატონის შეიხი იყო, რომელმაც განსხვავებული პოზიცია დააფიქსირა და ახლა ან მე უნდა დამიჯეროთ, ან ბატონ შეიხს და მუსლიმთა სამართლოს ლიდერებს უნდა დაუჯეროთ, ან ნაკაიძეს უნდა დაუჯეროთ. საქართველოს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო 2011 წელს შეიქმნა. მისი მისია რელიგიურ ნიადაგზე აღმოცენებული პრობლემების გადაჭრა. სააგენტო ამაყობს, რომ ასეთი პრობლემების აბსოლუტურ უმრავლესობას აგვარებს. სააგენტოს მოწინააღმდეგეები კი აცხადებენ, რომ სინამდვილეში ამ ორგანოს რელიგიური ლიდერები მოსყიდული ჰყავს. ამიტომ ქართულ მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარე აპირებს საკითხის დეტალები პრემიერ-მინისტრს წერილობით შეატყობინოს.